مسؤولي أخلاقي بيسيرون لساتس خلصار كأبيان دارباش متنا تكوبيز دار سبيس هذا مغنيز بعايمة متنا تمت أرمت أبولي أدمينه بدأ بيزنس من بيوندا كان خدوس ساتس خلص مقرر بدأ قوشة مات كبرة بدم خارج داوج إنه خلاص خنوات أروز أمسك بس هذا إنتيات إيماس سوغرب ساتس خلص متنا تكوبيز سبعة يوت أورو بستاتوس مينجت დღეს ვაფუძნებ სასახლის მეგობართა და მეცენატთა საბჭოს. განსაკუთრებულ ადამიანებს, რომლებსაც უკვე 8 წელი აქვთ სასახლის მიმართ გაწეული, მათი რიგი მართალია ძალიან დიდია, მაგრამ ვინც ამ ეტაპზე გვიწევს, ასეთი ჩვენი სამახსოვრო კლუბის ბარათები გადაეცემათ, სიგელები გადაეცემათ. სასახლის არც ერთი დიდი ღონისძიება არ ტარდება მზიურის გარეშე. ვიხარია გამოსვლა, იმიტომ რომ სულ ვიღაც უცხოელი დელეგაციები სტუმრები ყავს და აი გვინდა რომ ჩვენი თანამემამულეები და ჩვენი საზოგადოებაც კარგად ნახოს და მოისმინოს ჩვენი გამოსვლა.